მე რომ აბიტურიენტი ვიყავი, წარმოდგენა არ მქონდა რისი კეთება მინდოდა ცხოვრებაში. ვაბარებდი რომ გამოცდებს ვიყავი ჩემს გამოცდებზე ფოკუსირებული და ამ დროს გამოჩნდა ჩემი მეგობარი, რომელიც უკვე სწავლობდა თავისუფალ უნივერსიტეტში და მირჩია რომ არსებობს ესეთი ფაკულტეტი, სადაც ძალიან ბევრ რამეს ასწავლიან, ქვია მართვა და საზოგადოებრივი მეცნიერები და ნოცადო. პირველად გაცნობით პროგრამებზე მივედი თავისუფალ უნივერსიტეტში და ალბათ მაშინ წარმოდგენაც არ მქონდა რამ ხელა ადგილს დაიკავა ჩემს ცხოვრებაში. ძალიან მალე ისე მოხდა უკვე რომ გავიჩინე ძალიან კარგი მეგობრები, გავიცანი ძალიან კარგი ლექტორები და თავისუფალი უნივერსიტეტი გადაიქცა ჩემს სახლად. რაც მომცა თავისუფალ უნივერსიტეტმა იყო კრიტიკული აზროვნების უნარი, სწორი კითხვების დასმა და ეს ვისწავლეთ პირველივე დღეებიდან, ალბათ საორიენტაციო სამიკვირა რო გქონდა მაშინ. საიმედო კლიპშიც კი ამოყავი თავი ამასობაში. ბავშვობის დასასრულს ზღაპრებიდან ყველა კარგის. და ჩვენ ეს ვიცით. ფრიუნიში მოხდა ჩემი გარდატეხა და ზუსტად აქ გადავწყვიტე რისი კეთება მინდოდა ცხოვრებაში და ახლა არც მეტი არც ნაკლები ვიკვლევ ტვინებს. ვარ კოგნიტური ნეირომეცნიერების მაგისტრი და ვარ უზომოდ შეყვარებული ჩემს პროფესიაზე. ჯერა რომ დიდი წვლილი ამაში მიუძღვის ფრიუნის და იმის სწავლას ფრიუნიში რომ თავდაუზოგავი შრომით მიიღწევა ის ცოდნა რომელიც თავისუფლებისკენ გვიყოლავს გზას.